გამარჯობა, მე გახლავართ ზინივის სალაზე, მუსიკოსი, ჯაზის პიანისტი და კომპოზიტორი. Და ძალიან საინტერესო ისტორიას მოგიყვებით რა. ისეთ ისტორიას მოუყვები, რომ ზოგი ფიქრებს, აი კინოში რო გადაიღო, ხო? Albert იტყვიან რომ აი რაღაცა მოიგონეს ისეთი, მაგრამ მე უყვები ისეთ რამეს, რაც მე პირადად ჩემს ცხოვრებაში მოხდა. ესეთი ძაა მინდა გავიხსენო ის თბილისი, ის განუმეორებელი თბილისი, ის განუმეორებელი პერიოდი მინდა გავიხსენო, როდესაც თბილისში აი ნაღდი თბილისელები ცხოვრობდნენ. აბაში გულისხმობა ის, რომ სულაც არ იყო აუცილებელი, რომ ყოფილიყო ეს თბილისელი მაინცდამაინც ქართველი. ეს იყო აბსოლუტურად აი ძალიან ბევრი ეროვნების ხალხი ცხოვრობდა მაშინ თბილისში. ეს იყვნენ ქართველები, რა თქმა უნდა, სომხები, ქურთები, რუსები, უკრაინელები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ბერძნები და ეს იყო ქალაქი, რომელიც აერთიანებდა აი ამ მთელ ხალხს და კიდევ ერთხელ ბრწმუნდებოდი მეც და ყველა ბრწმუნდებოდა, რომ ჩვენ საერთოდ ერთნი ვართ, საერთოდ სამყაროში ვართ ერთნი და ეს ეროვნება მაინც პირობითი რაღაცაა რა, რაღაც მინიშნებებია ასეთი, აი როგორც ხატვარს აქვს ხოლმე რაღაც პატარა მინიშნებები ან რეჟისორს რამე დადგმაში, ან კინოში მინიშნება. აი ესეთი რამ არის და ესე ადამიანები, ყველანი ადამიანები ვართ და ყველანი ერთნი ვართ და ესე თბილისში ცხოვრობდი მე მაშინ. ვიყავი სტუდენტი, კონსერვატორიის სტუდენტი გახლდი და ფოთაშორის მიღებდნენ კინოში. შაქრო ჯორჯაძე, ესეთი ახალგაზრდა რეჟისორი გახლდათ იმ პერიოდში, რომელიც იღებდა ფილმს დავით გარეჯში. მე ვიმყოფებოდი გადაღებებზე დავით გარეჯში და ისე მოხდა, რომ რაღაცა მომენტში მქონდა რამდენიმე დღე გადამულად თავისუფალი და თბილისში წამოვედი. ამ დროს გაირკვა, რომ დავით გარეჯში მიმდინარეობს გადაღება სურამის ციხეს იღებს სერგო ფარაჯანოვი. რა თქმა უნდა, სულ ყველას გვაინტერესებდა რა იმ ადამიანებს, ვინც ამ კინოში მონაწილეობდით, ისედაც რა ყველას აინტერესებდა გადაღების პროცესის ნახვა. და მეც მათ შორის და რამდენიმე ადამიანი გავემგზავრეთ და ისევ წავედი ამ დასვენების დღეს დავით გარეჯში დავბრუნდი, ოღონდ ამჯერად წავედი სერჟიკას ფილმის გადასაღებ მოედანზე. ძალიან ველოდებოდი ამ საათებს და აი ამ წუთებს, რომ მენახა როგორ იღებს ეს დიდი რეჟისორი. და სხვათა შორის რომ ჩავედით, გამოდივარ მანქანიდან და ხო, სხვათა შორის სერჟიკა მანამდე არ მენახა არასოდეს რა, შესახედავად არ ვიცოდი როგორია. შეგვეგება ვიღაც კაცი და რომ გადმოვედი მანქანიდან, უცებ ყვირის. წმინდა ნინო პრიехала, წმინდა ნინო პრიехала და ცოტა გავგნდი მეთქი რა, რაშובה ეს კაცი რატო ყვირის და აჟიტირებული ვიყავ, წარმოიდგინეთ ახლა რაღაცა ისა თან მითხრეს ეს სერგოა, სერგოა რაღაცა. Ну, цлад давивენი ხა, ძალიან ისეთი მოულოდნელი დახვედრა იყო რა. თან მე აღმოჩნდა, რომ ამ როლზე ქონდა ჩაფიქრებული მას, რომ გადაიღო ლიკა ქავჟერაძე. და რაღაცა, მაგრამ აი ესეთი ახასიათებდა თურმე, აი ესეთი სპონტანურობა, იმპროვიზაციულად. Ჩემ ჯანეთ ჰერბი ტერაფიმ ბალგუ მენიმ
Ürəyim satdı, kefim kök, damağım saldı mənim. Hər işim, hər əməlim, hilə fırıldağdı mənim. Bir alınmaz qalayam dört tərəf. Yatkıma oldu, eset bir onu bas aşırlı budu, Rus bana erat konu da. Es improvizasiz prosesi, qovel çamsk konda mağaz. Tu yumorşi, tu mutiyer tobaşı da, tundas qadağırmazı, ucep, ağmoçti. Իմ օթախში სადაც კოსტუმები ეკიდა უცები პოვა რაღაცა ძალიან ლამაზი ცისფერი აი რაღაც ცოტა ჭუჭყიანი ცისფერი ესეთი ფერი იყო ძალიან ლამაზი კაბა გძელი მაშინ ძალიან გძელი თმები მქონდა ერთმები გაშლილი ეს ზემოდან ცისფერი გძელი შარფი გძელი კაბა და ვარ გადასაღებ მოედანზე სერგო პარაჯანოვთან სანამ ამას მოუყვები გადაღების კადრებს მინდა აუცილებლად მოუყვე და ხაზი გაუსვა იმას რომ როგორ ეცვა ამ ადამიანს რა პირველი რაც მომხვდა თვალში იყო ფაქტიურად შიშველ ფეხზე ეცვა ფეხსაცმელები სხვადასხვა ფერი ერთი მოუყვითალო იყო მეორე შავი და რაც თავარია ეს ფეხსაცმელები რო ეცვა შიშველ ფეხზე გასა ნოემბერია და იქ ყინავს ისეთი ციცივეა და შიშველ ფეხზე ხო აცვია და აცვია ეს ფეხსაცმელი. აი ეს უკანა ქუსლები აქვს აი ესე ჩამტრეული ეს ფეხსაცმელები აქვს ფაქტიურად გადაკეთებული ფლოსტებად, ქოშებად რა. აი ეს იმას და აჭერს რა, აი იმას უკანა მხარეს ფეხსაცმელს. აი ეს ქოშები ვიც სხვადასხვა. ეს პირველი რაც მომხდა თვალში. რაღაცნაირი სვიტრი, აი ძალიან ისეთი, რა ქვია, ფართე და აი ესე რომ კიდია ესენი, რა ქვია, სახელოები. და კიდე ზევიდან რაღაცა თბილი ეცვა და უკვე გადასაღებ მოედანზე რომ წავედით, იქ ძალიან ციოდა და იქ უკვე დუბლონკა მოიხურა და აი ეს საოცარი ის იყო რა, აი ესეთი დიდი რეჟისორი რაღაც ძალიან უცნაური. აი პირდაპირ თვალში მოსახვედრი იყო ხა, დაკვირვებული თვალით სარუნდა რა ამას, აი ძალიან ისეთი ის იყო რა ქვია, თვალში მოგხვდებოდა განსაკუთრებით ფეხსაცმელი სხვადასხვა ფერი და აი ეს უკანა მხარე ქუსლები. მოკეთ გადასაღებ მოედანზე ვართ, მე მგონია თავი არ ვიცი რა, ეხა ისეთ სტიმულს მაძლევს და ისეთ რაღაცებს ყვირის და ისეთ კომპლიმენტებს მეუბნება, რომ მე არ ვიცი სადა ვარ რა, მართლა სადღაც ცაში ვარ, თან მართლა უნდა ვიფრინო, იმიტომ რომ ჩანაფიქრი ესეთია, რომ მე სხვათაშორის მიჭირავს ჩემ სიგძე ჯვარი ხის და ნელ-ნელა ესე უნდა ამეწია ხელები, ესე ამჯრით და უნდა ცაში გავფრენილიყავი და მეფრინა ცაში და ეს კადრი უნდა ყოფილიყო ამ ფილმის ლეით თემა. პერიოდულად უნდა ეს გამოჩენილიყო ფილმის მსვლელობის დროს. მოკლედ ვიღებთ ამ კადრს და სერგო ყვირის იმაში, აი იმაში რუპორში, რომ შენ ხა უნდა გაფრინდე ცაში უფრო მაღლა, მაღლა და ნუ ამას მიხსნის და შენ ლამაზი ხარ და მიფრინავ და მატორ დაიყვირა და ესე იგი ესეთი კამანდაა რომ იშო ვიშო და ნუ მე ესე ხელებს ნელ-ნელა წევ ზევით და ამ ღრუბლების ფონზე ეს ეფექტი გაკეთებულია, ისე როგორ ქვია ქართულად, არ ვიცი, ეს დიმავე შაშკები რო არის, იმით კეთდება ეს ეფექტი, ეს ბოლი მოდის და ნისლის ეფექტია და ღრუბლების, ნუ რაღაც საოცრად ისეთი ის არის რაღაც, ისედაც ისეთი საკმაოდ ნისლიანი მოღრუბული დღე იყო და კიდე ეს ეფექტი გაკეთებულია ამ ღრუბლების და მე მოკლედ ესე იგი ნელ-ნელა გავფრინდი. Ну, ტრალებში ვიძახი რა თქმა უნდა და ეს ყვირის კიდე უფრო მაღლა, ისო ვიშე, ისო დოდუაბაშიცე ამ დროს. ე ბიჭო, ეს ბავშვი მართლა არ გაფრინდე სადღაც საში, რომ რა პასუხი გავწე მე როსტომს, როსტომი ჩემი მამათილი იყო და იცნობდა კარგად და იცოდა რომ ის რძალი ვარ და მართლა რომ გაფრინდესო ესე და ეს იყო აი ესეთი მთელი ეს ეპიზოდი იყო ამაში მდგომარეობა. ეხლა რამდენიმე დუბლი გადავიღე სხვადასხვანაირი, ცოტა განსხვავებული და მე დამავიწყდა იმის თქვა, რომ ეს კაბაკი მეცვა ძალიან ლამაზი და
ლამაზი ფერის, მაგრამ ნუ ყინავდა იქ და ეს თხელი შიფონის კაბა არის, უთხელესი ცივა საოცრად და მე ვარ ფეხში შველა, მთავარი ეგ არის, რომ ჯერ მოვდივარ ფეხში შველა ამჯერად და მერე მივფრინავდა. შუალეთში სანამ ის არის დუბლებს შორის ხო, რომ ასვენებდა და რაღაცებს კიდე სინათლე სხვადასხვანაირად აყენებდა. დედა, ეს ბავში არ გამიცდეს, გაიხადა ეს დუბლონკა და ეს დამიგდო ფეხებთან, რომ დადექიო, ეხლა ხო შვილო არ გაცივდეო შენო, არ დამღუპო და აი ესეთი სათუთი მოპყრობა, ასეთი რაღაცნაირი აი როგორც мама საკუთარი რო გეტყვის რომ შვილო არ გაცივდე და გაიხადა ეს აი ამ თვითონაც ხო ციოდა ყველას ციოდა იქ ისეთი ყინვა იყო და აი ესე დამიგდო ფეხებზე და მე ესეთი დაბნეული გამორიდებული ძალიან მორცხვი ეს მაშინ ცოტა პატარა გოგო ვიყავი და რაღაცა გაოგნებული ვიყავი, რაღაცა სიზმარში რომ გეგონიათ. აი ნამდვილი სიზმარი იყო. უბრალოდ ჩავედი სანახავად და უცებ აღმოჩდი მან და აი ესეთ ყურადღების ცენტრში. ესეთი ის ქონდა, აი როგორ გითხათ, აი კარგ თეატრალიზებულ შოუში რო იქნება აი რაღაცა ვიღაცა პრიმა რო ჩამოვა და სასწაულის სტიმული იყო ეს რაღაცნაირი ყველანაირად ყველა მხრივ ჯერ ხა არავინ არ მიცხოს ყველა პატარა გოგო ოცნებობს იმაზე რომ უფიქრია ერთხელ მაინც რომ კინოში გადაღებაზე მართალია მე სხვა ფილმშიც მიღებდნენ მაგ პერიოდში მაგრამ ნუ აი ესეთი სიყო იცით აი წავედით ფარაჯანოვი და მის გადაღებაზე და უცებ აი ესეთი ის აღმოჩნდა ჩემთვის აი ესეთი თავგადასავალი და ნუ ეს რა თქმა უნდა რა როგორც იქნა დავაბიჯე მე იმის დუბლონკას უნდა წამერიდებოდა მაგრამ უკვე ესე რომ ადამიანმა ძალიან შეწუხდა რომ ეხა შენ რა გაცილდა აი ეს იყო საოცარი რაღაცა ჩემთვის მოგონება და პარალელურად იქ და გავიცანი და ეხა დღეს ჩემი უახლოესი მეგობარი ალაბარაბაძე რომელიც იყო სერჟიკას სტუდენტი და მასზე იღებდა დოკუმენტურ ფილმს იმ მომენტში და მისი სადიპლომო ნამუშევარი იყო ეს და აი ამას ყველაფერს ესწრებოდა იქიდან აი ეს ჯერ მარტო ეს რა დღეს რო აი ესეთი მეგობარი შევიძინე ეს რამ ხელ ამბავია კიდე ეს ცალკე ამბავია ჩემთვის და ზვირფასი და თან ეს გადაღებაცა და გადაღებაც ახლა სერგოს გადაღებაზე რამდენი ხალხი ყო თბილისიდან ჩამოსული იქ ვინც მონაწილეობდა ვინც იქ იყო იმ პერიოდში ყველა ესწრებოდა და ეს გარშემო ეს ხალხიდან და მე დავფრინავდი და მე მგონი ახლა დავფრინავ მე წაში სამღაც მაგრამ ნუ ეს რეალურად იყო აი მართლა აი რომ ისეთი ისტორია ამერიკელებს რო აქვთ ხოლმე რაღაც ამერიკული ისტორია რა თითქოს და სამწუხაროა რომ მე პირადად ეს კადრები არც მინახავს ეს კადრები არ შევიდა ფილმში ვინაიდან მოსკოვი ყველაფერს წყვეტდა მოსკოვი მაშინ იყო საბჭოთა კავშირი მაშინ მოსკოვი ნახულობდა ესე იგი მოსკოვის კინოსტუდიაში ნახულობდნენ ესე იგი და წყვეტდნენ რა უნდა დარჩეს, რა კადრები უნდა დარჩეს, რა არ უნდა დარჩეს და თქვენ წარმოიდგინეთ რა როგორი დასანანია და ჩვენთვის გულდასაწყვეტი და ის რომ ამ ჯურის გამო რა ხან ამ ხელა ჯვარი მე ეჭირა და ეს წმინდანი ნუ კატეგორიულად ამ ვერც იბძოლა სერჟიკა მამის გულისთვის იმიტომ რომ აი კატეგორიული ის იყო მოთხოვნა რომ ჯვარი არა ის კიდევ რა აი ესეთი რამე იყო და ის მოხდა რომ ეს კადრები საერთოდ არ შევიდა ამ ფილმში აი ეს არის ძველი სახლი და აქ დავიმატე აქ იმართებოდა დიდი ამბები, იშრებოდა სუფრები, ძალიან სტუმართ მოყარე სახლია, ძალიან სტუმართ მოყარე ხალხია, როგორც ფაქტიურად ყველა ქართველი. საინტერესო შეკრებები იმართებოდა ხოლმე. მამაჩემი ექიმი კაცია. მაგრამ თამაშობს ჭადრაკს და თამაშობს ბრიჯს. ხო და ბრიჯის
ფედერაციამ მთელი აქ იკრიბებოდა, იყო ქეიფი, მერე იყო თამაში, ან პირიქით ჯერ თამაში, შეჯიბრებები და მერე ქეიფები, რამდენი საინტერესო ჩამოსული სტუმარი იყო ჩვენთან სახლში, მათ შორის დამამახსოვრდა ირინა ლევიწინა, მოჭადრაკე, რომელიც ძალიან კარგად თამაშობს ბრიჯს და დამამახსოვრდა, როგორ არიგებდა ფანტასტიურად, გაშშებული უყურებდი რა, 4 კარტს ერთად ყრიდა და ეს 4 კარტი აი ესე სათითაოდ სხვა მოთამაშეებთან ესე ჯდებოდა, რაღაც საოცარ რაღაცას აკეთებდა. და მილიონი მუსიკოსი, მხატვარი, რეჟისორი იკრებებოდა აქა და მა პატარა ვიყავი, მახსოვს მამაჩემი მიკეთებდა, ესეთ ის იყო თოჯინების თეატრი ქონდა და მე და მამაჩემი რაღაც სპექტაკლებს გავდით და თელეზოს ბავშვებს ეძახით და მოკლედ ძალიან საინტერესოდ ვატარებდით აქ დროს ამ სახლში. ეხლა კი მე გაჩვენებ როგორი ბაღი, ეთემის ბაღი, ორანჟერეას ვეძახი ამ ადგილს და ნახეთ, გულბძანდით. აი, ესეთი სამ აქვს. აქ დამიყვარს, აქ დასვენება, ყავის დალევა და ჩემ გოგოებსაც რა, ჩემ ამხანაგებსაც ძალიან უყვართ აი აქ დაჯდომა. ხო და აი ესე. ეხა ჩვენ ვიმყოფებით ამ ჩემ საყვარელ გარემოში, აი ძალიან მიყვარს ეს ადგილი, დილას რომ ვიღუძე პირველი აი აქ გამოვიბივარ და ვწავ ამ ჩემ ყვავილებს და ჩემ მცენარეებს, ძალიან შემოქმედებითი აურა ტრიალებს აქ ჩემთვის, ძალიან ისეთ ინსპირაციას მაძლევს ეს ადგილი. და საერთოდ ძალიან გატაცებული ვარ აი ამ მცენარეების მოვლით, რაღაც მაწყნარებს ეთყობა. აი ესე ეცვა სერგოს ტუფლები. აი ზუსტად ესე ჩაკეცილი ქონდა უკანა ნაწილი, ესეთი ფართო ფეხსაცმელი ქონდა. აქ ჩვენთან არავინ არ ეწევა, მაგრამ ეს საფერბლე ისე მომწონს. თან ჩემმა ძალიან ახლო ამხანაგმა მაჩუკა და ესე მიდევს და სერგო მახსენდება. აი ესეთი ჩაკეცილი უკანა ნაწილები რა. ეგრე თუ ვინმე დადიოდეს, ვაფშე არ მინახავს რა, საერთოდ რა. მე გიჟდები ამ პატარა მიკროსკოპულ წიწაკებზე. თა სხვადასხვა ფერია რატომღაცა, ერთნაირი არც ერთი არ არის. ეხლა ამ ზამთარში ყვითელი არ არის, მაგრამ ყვითლებიც ბევრი, აი კაი ყვითელი ისეთი, აი ძალიან ისეთი მკვეთრი ყვითელი. ეხლა ვხედავ წითლებს და იმას ფორთოხლის ფერს და აი ყვითლებს ვერ ხედავ, მაგრამ საფხულში ზოგი მუქებიც არის ხოლმე. აი ბადრიჯანს როგავს იმის ბადრიჯნის ფერებიც და საოცარია. ძალიან ბევრი ყვავილის დასახელება კი არ ვიცი, მაგრამ იმდენად სიამოვნებს და მახალისებს და მე მგონი ალამაზებს. ეხლა აქ ამ შუშაბანში ეს ყვავილები და მცენარეები რო არ იყოს, რა იქნება რა. არაფერი. ერთი თბილისური ძველი შუშაბანდი, იტალიური ეზოს, რატო ქვია იტალიური არ ვიცი, მაგრამ ნუ ესე ქვია რა. და ისა სერჟიკას მოეწონებოდა 100%. ეს ფიკუსია, ეს ხე, ამ ხელა გაიზარდა. Ну, ძალიან ის იყო, სამი ფოთოლი ქონდა და ერთი ის იყო ღერო რა და აი ესეთი რამე გამოვიდა, გაიზარდა და მეყვარს ძალიან. კამელია არის საოცარი. აი ისეთი სილამაზის ყვავილი აქვს, რომ აი დედოფალს გავს, რომ გაიშლება. სხვათაშორის ძალიან ცოტა ხანს არის, 2-3 დღე არის ეს ყვავილი, მაგრამ ის 2-3 დღე აი მაგის ყურებას არაფერი არ ჯობია. Ну, ხა ჯერ ზამთარია და არ ყვავის, მაგრამ გაზაფხულზე თეთრი გათქათა თეთრი და ისეთი სიმეტრია, არის სიმეტრიები აქვს ისეთ და აი სრულ ყოფილებას ადარია ბუნებაში. ნამდვილად არის.
Ай, როგორც თეთრი ცხენი რაღაცა, ხო არის ძალამაზი რა. Ай, ესეთია, ეს კამენია. ხატვა მიყვარს ძალიან, როცა ვისვენებ ყველაფრისგან და ყველასგან, მუსიკისგან, ყველაფრისგან, ადამიანებისგან, მიყვარს განმარტოება და ხატვა. ხატვა არის ჩემი ჰობი, რა თქმა უნდა. Არ არის ეს ჩემი პროფესია, მაგრამ აი ესეთი პროცესია, სადაც მე შვიდდები, რაღაცა განმარტოებულად გზნობ თავს და მინდა ეს განმარტოება, აი საჭირო ითხოვს ჩემი ორგანიზმი, აი ამ ჩემ საკუთარ სივრცეს და ამ ჩემ საკუთარ სამყაროს, სადაც მე ვარ მარტო. ზახშირად მეკითხებიან ამ დროს მუსიკას უსმენ, როცა ხატავ. არავითარ შემთხვევაში. არაფერს არ უსმენ, არავის, არავინ არ მინდა ამ დროს მე ვარ ჩემ სამყაროში და მუსიკის დროსაც ხო როცა ვუკრავ, რა თქმა უნდა, ჩემ სამყაროში ვარ, მაგრამ აი ეს კიდე სხვა ის არის, იცით, აი შვიდდები რა. მუსიკა ნებებია ჩემთვის და რაღაც სხვა რამეა საერთოდ და აქ მე შვიდდები, წყნარდები, რაღაცა არ გამომდის, არა უშავს, მაგრამ სამაგიეროდ აი ფერი და ორი ფერი ერთმანეთს თუ შეუხამე, ეს უკვე და აი რაღაცა ვივსები, ვივსები, შვიდდები, რაღაცა თერაპია ნამდვილი რა, აი რაღაც სულიერი რაღაცა სიმშვიდე არის ჩემთვის, მგვრის აი ეს ხატვის პროცესი. და ეს არ არის ესეთი სტაბილური ჩემთვის ეს პროცესი რა. აი შეიძლება გავიდეს თვეები, საერთოდ არ მახსოვდეს რა, რომ ხატავ. უცებ რაღაც აი გიჟივით მოვიტან ყველაფერსის და რაღაცას ხატავ, შეიძლება საშინელება გამოვიდეს. მე თვითონ არ ვიცი რომ საშინელება, მაგრამ აი ეს უკვე მე რაღაცა დავიკვა, აი ეს რაც მოვიდა უცებ, აი ეს მოთხოვნილება, ეს ამის, აი ამის გაკეთების მას აუცილებლად ვაკეთებ და ნუ არ გამოვიდა, ნუ გამოვიდა. ხა ხშირ შემთხვევაში არ გამოდის, მაგრამ თავი ის არის, რომ ეს რაღაცნაირი პროცესი, რომელიც ჩემთვის არის, აი ეტყობა აუცილებელი რაღაც პროცესი, ძალიან მიყვარს. მაგრამ ეს არ არის ისეთი, როგორიც სპორტი. სპორტის გარეშე საერთოდ არ შემილია ცხოვრება, ეს არის ჩემი, აი მე მგონი სპორტსმენი ვიყავი ძენა ცხოვრებაში, ეტყობა. ძალიან მნიშვნელოვანია და აი რაღაცა პერიოდი რო გადის და ან თუ არ ვიარე ფეხით, ან თუ ეხლა მარტო ეგ დაღა დაგვრჩა რომ ფეხით ვიაროთ, ნუ რატო ბათუმში ვთქვათ ველოსიპედით დავდივარ და აქ ნაკლებად ცურვა ეს ფუფუნება გახდა და საერთოდ აღარ არის საშუალება რომ ვიცურაო და ნუ ეს ჩემთვის ნომერ პირველი სპორტია. ნუ გიშები, ეს რაც თხილამურებზე დავდექი, ეს თხილამურები ხო ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, ეს რატო თქვი ეს ყველაფერი? ხატვა ეგეთი ის არ არის, რა ესეთი სისტემატიური მას არ ითხოვს ჩემგან, მაგრამ მაიც აი ძალიან საყვარელი პროცესია რა. ეს ბოროწეულები ძალიან პატარაა, მაგრამ გიჟდები ისე და რომ არის ფოთლები დროცა არის, რა თქმა უნდა, სუსხასანახავია. ეხა ცოტა სევდიანია ეს ფოთლები ჩამოცვენილი რა, მაგრამ მაიც ძალიან ის მიყვარს ეს ნაყოფები რა, ესე რო რაღაც ჩამოვარნილი რო არის რა. იქვენერას თმები ქვია, მე მგონი, ნუ ესე ძახიან იქ ცოტა პეტრუშკას გავს. ძალიან ლამაზია ისიც რა. ასე რა ვიცი, ზოგს ვამრავლებ მე თვითონ, ზოგი საერთოდ მე მომაქვს, ზოგჯერ ვყიდულობ რაღაცა, ეხლა ვარდები არ ყვავის, ეხლა ცივა ეტყობა და ვარდებიც მაქვს ძალიან ლამაზი და ეს იყო და ეს აი ეს ჩემი კონტაქტი ფარაჯანოვთან, თუმცა ეს კონტაქტი არ გააწყვეტილა, იმიტომ რომ შემდგომში რაღაცა პერიოდის მერე ბაქოში ჰქონდათ გადაღება სურამის ციხეში და
გამოატანა ჩემ მეუღლეს ჩემთვის გოგრის მურაბა. მაშინ პირველად გავიგე რომ არსებობს გოგრის მურაბა და ხა თვითონ სერჟიკას ხო როგორ უყვარდა ესეთი უცნაურობები და რაღაც საინტერესო რაღაცები, საინტერესო გემოები. დარწმუნებული ვარ, რომ ეგეც აინტერესებდა, როგორც ყველაფერი მასთან დაკავშირებული იყო საინტერესო და ну, амит კიდე მიმანჯიშნა, რომ აი ახსოვდა ჩემი თავი და ეს აღარ როგორი პატივი იყო ჩემთვის და როგორ გამიხარდა ეს რასაკვირველია. მე ჩემი ხასიათიდან გამომდინარე, რაღაც ძალიან მითუმეტეს იმპერიში ძალიან მოწხვე, ზედმეტად მოწხვე ადამიანი ვიყავი და ეხლაც ვარ, მაგრამ ეხლა რა შედარება, ეხლა გამოცდილებაც მივიღე თუნდაც სცენაზე იმხელა, რომ ეხლა რაღაცა ის ну, გადავახე რაღაც რაღაცები. მაშინ ძალიან მორიდებული ვიყავი და ეხლა კი მინდოდა სერგოსთან კონტაქტის და თქვათ მეგობრობა და მაინტერესებდა ბევრი რაღაცა მისი თუნდაც ნამუშევრების ნახვა ეს ყველაფერი. ისა მაგრამ ну, ტერაფიმ ბალგუ მანემ Üreğim şaklı kefim kök damağım çaldı benim. Her işim her emelim hile fırıldağdı benim. Bir alınmaz kalayam dört tarafım dağdı benim. Arz monsulya tavşı yazara tutkat mühsulü kavi darz unu buli varo zağa kargatas mühimi gıyıp damarın. O ayız tarma utgen eli o çöntü sesetli nabice biz kadatma. Da, no ayese muhta es istoria ese. გაფრინდა ისევე როგორც ეს წმინდანი რო გაფრინდა ცარში და ღრუბლებში. საოცარი სტიმულის მომცემი იყო, კიდევ გავიმეორებ, როგორც ადამიანისთვის, როგორც ქალისთვის, როგორც ბავშვისთვის, მაშინ ფაქტობრივად სტუდენტი კი ვიყავი, მაგრამ ბავშვი ვიყავი რა ნამდვილად რა და თან აი რაღაცა იცხოვრებისგან რომ რაღაც მოულოდნელს, მაგრამ აი ასეთ საჩუქარს რომ მიიღებ რაღაცა ურთიერთობის ფორმითაც და შემოქმედებითი ფორმითაც ხა რამდენი რამე დავინახე მომენტში წამში ააწყო ეს ჩემ ეგ ის კი არისო რომ 2 საათი მაზომებდა რა აი ზუსტად იცოდა რომ ცისფერი კამა უნდა ჩამეც არ არაფერი არისო რა ის ანუ არა იმ მარტო იმიტომ რომ ეს წმინდა ნინოს თქვა ცისფერი აი უცებ რო შემხედა ეგრევე ჯერ ეს ერთი ხო გადამიწყვეტა როლი და იწუჩი ხო დამამტკიცა როლზე და ხო გადამიღო აი ესევე კოსტუმიც უცებ შარფიც ისე რაღაც ლაბაზად მომარკო რაღაც აი არავითარი დრო ამაზე დრო წავიდა იმაზე თბილისი გარეჯი და მე გარეჯი თბილისი აი ეს დრო წავიდა ეს იყო როგორც არ ვიცი რა აი ეს გადაღება ნელ-ნელა ვაუსებ, აი ეს ლიმონი მაჩუქეს ლიმნის ხე და გაიხარა. ზა ერთი პატარა ესეთი ტოტი იყო და ნახეთ რა მხელა გაიხარა. გადავრგავ ცოტა ხანში გაზაფხულზე მაშინ და კიდე უფრო ალბათ გაიხარებს და ასე ვარ მებაღე რა. მებაღე, მეპურე. მეპურე გავყი ამ ბოლო დროს კიდე და ვაცხობ და ვაცხობ რა და რაც დავიწყე ამ პურების ცხობა სხვათაშორის არ ვერ ჭამს სხვა პურს ვერაფერს რა. გემო რო გავუგე სახლის ოჯახის პურს და ჩემი თვითონებით გაკეთებულს უკვე სხვას ვერ მივითმევ. და კარგი ის არის პროცესი ესეც მომეწონა რა და ცოტა ისე უყურებ როგორც არტს იმიტომ რომ არც ერთი პური არ მეორდება რა რაღაც უკეთებ რაღაც ზემოდან ძალიან ისეთ ვინდომებ ხოლმე და ლამას ნახატივით არის რა ზევიდან და არცეც არ ვიმეორებ, არც ერთი პური არ მეორდება და ტიპუშკები არის რა რომ ამოდის, ნუ გიждდები ესე მახალისებს ეს Bread art, ეს დავარქვი ჯაზური პურები. ასე რომ ეგეც ძალიან ეს არის, ბოლო დროს ამანაც გამიტაცა. მაგრამ მუსიკა არის მუსიკა, რა თქმა უნდა. Number 1. Thank you.
და ის სკოლიდან რომ მოვიდოდი, გაკვეთილებს ანუ გავაკეთებდი, ნუ ჯერ ვსადილობდი და მე ერთი სული მქონდა, რომ ჩავარნინეყავი ეზოში და ან ველოსიპედით მელო, ან გვეთამაშა ლავტა და დავხტოდი მოკლედ რა სული. აი ესეთი ისე ყუდა. ხოთეს შორის თონჯინები კი არ მქონდა. ორი პისტოლეტი მეჭირა. ესე ზამნო იყვიროდი და ტელი ბიჭები მომდევდნენ და მე ვიყავი ისა რა ქვია, კამანდირი და ძალიან უფრო ესეთი ის მქონდა რა გართობა რა. პისტოლეტები დანის როლა მიყვარდა, რომ აი რო ერჭობოდა იმაში ხეში, მაგრამ მომწონდა. აი солнце встает, и солнце садится. Оно возвращается туда, откуда взошло. Реки текут в моря, а моря не переполняются. Вода возвращается к истокам, чтобы течь вечно. Все исчезает, и все остается во Вселенной. საოცარი რა არის, რომ აი ეს ადამიანი იმდენად გრძნობდა აი ყველაფერს, აი როგორც მხატვარი ჯერ ესეთი, როგორც ნუ რეჟისორი თავისთავად, მაგრამ ეს უფრო ხო მხატრობას გავდა მისი ყოველი რაღაცა, აი ესეთი კადრი თუ აი საოცარი ხედვა ხო ქონდა, ეს განათებები, ეს განათებები მარტო რა ღირდა ამ თუნდაც ამ ფილმში მარტო რომ განვიხილოთ. აი ეს მას არ ეშინოდა იმის დარღვევა, არ არსებობდა რომ ეს არ არის ესე მიღებული და ესე არ არის სწორი და ესე ხედავდა და დარწმუნებული იყო იმაში რომ ეს რასაც ხედავდა ეს იყო იქნება ძალიან საინტერესო და რაც წლები გადის ეხლანდელი გადასახედი და ხო ჩანს კიდე წინ არის მე მგონი რა ისევე როგორც აი გადატრიალება მოახდინა ვთქვათ ჯაზურ მუსიკაში მაილს დევისმა და რამდენი მიმდევრობა და რამდენი ის ნოვაცია გააკეთა და ნოვატორი იყო რამდენიმე მიმდინარეობის. ასევე თუნდაც ჯოზავინული ხო, აი ეს პარალელი მინდა გავავლო, აი ეს მუსიკოსები იყვნენ ისინი, რომ სულ არღვევდნენ ყველაფერს და აი ფაქტიურად გადატრიალება იყო ეს მათი შემოქმედება. ასევე მინდა თქვა, აი საერთოდ არავის ხო არ გავს, აი ვიღაცა შეიძლება ნუ აი თქვას რომ არ მომწონს ისე, მაგრამ იმას ვერავინ ვერ იტყვის, რომ ეს ან ვინმეს ბაძავდა სერგო, ან ვინმეს რაღაციდან საიდან სუ იყო აი თავის ხედვა და თან აზრგიშდებოდი, აი არაფრისგან შეეძლო რაღაცის შექმნა. ეხა იმ მომენტში ის კაბა რაც ჰქონდა და მე ჩამაცვა დაუშვათ ეს გასაგები, ეს იყო ეს კაბა და აი შეეძლო აი იქვე ეგ ვიღაცა მსახიობს დაუშვათ დაახურა თავზე რაღაც, აი ტაშტი რომ დაეხურებინა იცოდა ზუსტად როგორ და ერთ რაღაცა დეტალს გაუკეთებდა ისეც რომ აი საოცრება, აი მარტო ეს მაგის თუნდაც კინოს რო დავანებოთ თავი. აი კოლაჟები, ეს მაგის ხედვა რაღაცა, ეს გატეხილი რაღაცები, ან თუნდაც ჭურჭელები, ან სარკეები, ან რაღაც ამას არასდროს არ ყრიდა კი არა, მეც ვიტყვი ვიღაცებს, უეუნებოდა რომ რამე რო გაგიტყდებათ, ეს არ გადააგდოთ და აგროვებდა და მე რაღაცებს ქნიდა ძალიან საინტერესოს და ეს ხედვა, ესეთი ხედვა ეს კინოშიც ჩანს თითოეულ კადრში და ეს ხო ყველაფერი არის აი მსხრევა აბსოლუტურად იმის, ან თუნდაც ის ეპიზოდი ლელა რო ცეკვავს. ეს სასწაულის არის, რა ქვია, ეპიზოდი და ალას განვიცი, ხა მე იქ არ ვესწრებოდი, ვერ მოვიტყუები, მაგრამ ალას განვიცი, ალა ხო იღებდა ამ დოკუმენტურ ფილმს და ალას განვიცი, რომ
ეს მთელი პლასტიკა, ეს საოცარი პლასტიკა და აი თუნდაც ამაში რა ლელა როცა ყავს და ისა სერგო იდგა თურმე და აი აჩვენებდა აი ამ მოძრაობებს და რაღაცა ყოველ შემთხვევაში იმას კი არ უნდა ზუსტად გაემეორებინა, მაგრამ აი თავის გზაზე დააყენა, ნუ დააკვალიანა და ზოგ რაღაცა შეიძლება იმეორებდა კიდევაც ლელა არაჩვეულებრივი პლასტიკა აქვს ლელას თვითონ ქორეოგრაფიული აქვს და თავრებული და საოცრად მოძრაობდა ყოველთვის და плюс а ეს რეჟისორი რომელიც აი ეს კაცი აი ასეთი კომპლექსის რომელიც თითქოს პუტკუნა და საერთოდ როგორც წარმოიდგინე როგორი პლასტიკა ქონია და თქვა რომ ეს ყველაფერი ქონდაო და დაფიქსირებული ამ დოკუმენტურ ფილმში ასე რომ აი ამ ხრივაც რომ აი ეს პლასტიკა ეს იგრძნობა სხვათა შორის ყველა მის კადრში ყველა მის სახიობში თუნდაც სტატიური ის იყოს რაღაც სცენა, აი რაღაცაში მაინც იგრძნობა ეს თავისებურება და ამაშიც ძალიან საინტერესოა ყოველთვის. ფერი, განათება, კადრის დაყენება, ის ცხრების ფარის სცენა რა დღის მარტო როცა იმის სიმბოლიკა რა ამ ტრის შემოსვლის და ასე შემდეგ რომელი ერთი თქვა და გავიდა და მიდის თავისი ისა ქსრელსებზე არის, მაგრამ კიდე იმას დაუბრუნდები, რომ აი თბილისი ძალიან შეიცვალა საბწუხაროდ. რაღაცების მხრივ შეიძლება კარგი სკენაც შეიცვალა და ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ეგრე არ იყოს, მაგრამ აი მე რაც ვიგულისხმე დასაწყისში, ჩვენი საუბრის დასაწყისში ის, რომ თბილისი იყო რაღაცა ძალიან კოლორიტული ქალაქი, აერთიანებდა სხვადასხვა ეროვნების ხალხს, აი სწორედ ამ თბილისის შვილი იყო სერგო პარაჯანოვი, სწორედ ის იყო ნამდვილი ნაღდი თბილისელი იყო და აი ის თბილისი მინდა რომ დაგვიბრუნდეს. ძალიან რთული რამ არის უყოფილება, ძალიან იშვიათი რამ არის და რაც დრო გადის სამწუხაროდ კიდევ უფრო იშვიათი ხდება და ხელოვნებაში ძალიან ძნელი ალბათ ამის მიღწევა და საინტერესოა თუ არსებობს საერთოდ იმის წერტილი, რომ აი ეს რო უყოფილება უკვე და დამთავრდა, აი აი ამის ზღვარი თავდება თუ არ, აი ძალიან რთულია ამის ანალიზის გაკეთება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აი იშვიათ და ხვედრია ეს, აი ძალიან იშვიათი არის. მუსიკოსებს გულისხმობ მე და ნუ ალბათ აი არ ვიცი, ძალიან იშვიათია ეს, შეიძლება იყოს კომპოზიტორიც, შეიძლება იყოს შემსრულებელიც, მაგრამ ნუ იმდენამე სიტევს ეს ყველაფერი, იმდენი ნიჭის გან უნდა შედგებოდეს ის ერთი დიდი ტალანტი და სრულყოფილება, რამდენ რამეს მოიცავს. ნუ შრომაზე ხო არ არის ლაპარაკი, შრომა საერთოდ იმაჩნია, რომ შრომის გარეშე აი ლუსმანიც რომ ჩააჭედო კარგად, იმასაც უნდა შრომა. და ეხა ესეთი რთული რამე ბოდიში, როგორც მუსიკოსობა, როგორც ხელოვნება, ესეთი უფაქიზესი და სადარი ზღრები, ყველაფრის გემოვნება, დახვეწილობა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, არის ან გენიოსები, რომლებსაც უსმენ და ფიქრობ, რომ აი ეს რა თქმა უნდა სრულყოფილება, მაგრამ არის რო ზღარი სადმე შეიძლება ამის ზევით კიდე რაღაცა იყოს და მე ვფიქრობ, რომ კარგია როცა თვითონ ხელოვანი არ თulis იმას რომ დამთავრდა და ეს არის უყოფილება, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ის უფრო და უფრო იხვეწება და უფრო იზრდება, ვიდრე როდესაც აი კმაყოფილი ადამიანები თავის თავით დადიან და
Ну, მე ვარაც ვარ ეს ხო გასაგებია ეს ბავშვებისთვისაც გასაგებია რომ ეს ძალიან დაბღუპველია, მაგრამ აი ეს ზღარი არსებობს თუ არ არსებობს. თუ ყოველ შემთხვევაში ბედნიერები ვართ იმით, რომ ვიღაცები მოგვისმენია, ვიღაცები გვინახია, როგორც სახიობები, ხატრები, ფერმწერები და ასე შემდეგ რეჟისორები, რომ არსებობენ, რომ ჩვენ გონია და ვთვლით, რომ ეს არის უყოფილება. მაგრამ ის რომ კიდე ყოფილიყო ცოცხალი, თუნდაც ერგო კიდე რას გააკეთებდა, ანუ ეს იყო მანამდე უყოფილება, აი მერე და მერე და თან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მნიშვნელოვანია ის, როცა ადამიანი იზრდება და არა ითქვათ იყო და უშოთ გვეგონა რომ უყოფილია და მერე მოდის უკან უკან. აი ესეთი შემთხვევები ხო არის ძალიან ბევრი სამწუხარო და აი ის არის ნამდვილი ხელოვანი და ნამდვილი უყოფილი ხელოვანი, რომელიც სულ იზრდება. და ყოველ წამს გაოცებს, რომ აი კიდე ამის იქით რაღა უნდა იყოს, ხო ფიქრობ, მაგრამ თურმე კიდე არის, რაღაცა კიდე შეძლებია და კიდე გვაოცებს და გვახარებს და გვაბედნიერებს თავის ხელოვნებით. ძალიან ცნობილი ფრაზაა დოსტოევსკის მიერ ნათქვამი, რომ სილამაზე გადაარჩენს სამყაროს და დადებს ამ სიტყვებში. ეს მხოლოდ დოსტოევსკი მიცის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აქ სილამაზე ზოგადად არ არის მარტო ითქვათ ლამაზი რაღაც ნაკვთების სილამაზე ლაპარაკი, ცხადია რა. მე ვფიქრობ, რომ ეს რაღაც შინაგანი სამყაროც იგულისხმება ალბათ ადამიანის, ან ზოგადად საერთოდ სილამაზე ალბათ ხელოვნება და მე რა თქმა უნდა ამას ესე ვთვლი, რომ ხელოვნება გადაარჩენს სამყაროს, ანუ სილამაზე არის ხელოვნება რასაკვირველია. Ну, აბა სხვა რა უნდა იყოს, ხო? იგივე მუსიკა, რომელიც როგორ იქცევს თავის გავლენის ქვეშ ადამიანებს, იგივე კინო, იგივე ფერწერა და ასე შემდეგ ლიტერატურა და ყველა სახარჩა მოვთვლი. აი ეს ძალიან ძველი ნახატია რა, ეს საცმელები რაღაცა უძველესი, მაგრამ მიყვარს ძალიან. ხო და ის ზედა ის არის ტელესკოპი, აბას თუმნის ერთ-ერთი ტელესკოპი, აი ეკა ბულაძემ უფრო იცის იმის დასახელებები და მე და ეკა ადრეც ვიცნობდით ერთმანეთს, მაგრამ აბას თუმანში უფრო დავმეგობრდით და ეკას თემა მართალია, მაგრამ მეც მიყვარს აბას თუმანი და მეც მიყვარს ცასთან ურთიერთობა ვარსკვლავებთან და ტელესკოპში ჩახედვა. სილამაზე სწორედ დევს ამაში, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ხო რაღაცნაირად მოვიდა თეატრში, რომ მიდიხარ ადამიანი, ხო უბრალოდ ხო არ მიდიხარ, იმისთვის არის თეატრი, რომ რაღაცა იქიდან გამოიტანო და ადამიანებზე რაღაც ზეგავლენა მოახდინოს. იგივე წიგნის წაკითხვამ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ სერგოს ფილმები სწორედ შედის აი ამ მისი ესთეტიკა, ეს განსხვავებული ესთეტიკა, რომელსაც ამდენი ვილაპარაკეთ, რომ აი ესეთი ნოვატორი იყო, აბსოლუტურად განსხვავებული ესთეტიკა აქვს და ეს ესთეტიკა ლამაზია უდაოდ. აბა რა არის თუ არა ლამაზი? პირველ რიგში ვხედავთ, რომ აი რაღაც სილამაზეს ვხედავთ კადრში, განათებაში, მის ხედვაში, ის ბროწეულები, აი ნებისმიერი რამ რო ავიღოთ, ეს ყველაფერი სილამაზეა რა. და რა თქმა უნდა, ის ერთ-ერთი ისეთი ესთეტიკა, რომელიც გადაარჩენს სამყაროს რასაკვირველია. Thank you.
დამლოცე სიმონეს პირი. Мистиури типи иго ра титон рагацнаери ай цота жадо крис исконда рагаца да титон цота мсахиобиц иго ме мгони ра мсахиоби мто ке рагацас аферистобда да тамашобда маги ар мигулисве ай артистული კაცი იყო, ძალიან артистული კაცი იყო. ან როგორ გელაპარაკებოდა, ან როგორ უხსნიდა ის ხომ სახეობებს რო უყურებდი, ან თუნდაც იქ საგრიმეროში და აი ამ კოსტუმების შერჩევის დროს როგორ იყო მთავარ როლში აუცილებლად. აუცილებლად მთავარ როლში იყო, ყურადღების ცენტრში იყო, ხან რაღაც ანეკდოტს მოყვებოდა, ძალიან სასაცილოს და ძალიან გემრიელად ყვებოდა. ამასაც ახლა ერთია, რომ სასაცილო რაღაცა ყველამ შეიძლება მოყვეს, მაგრამ სხვადასხვა ადამიანის ხო სხვადასხვანაირად ყვება და აი ეს არტისტის და სხვათაშორის ქონდა მასაც. აი ეს რაღაცა ესეთი ბუკეტი და მიქსი ამდენი რაღაცის ერთად ეს არ ვიცი ეს მისტიკაც არის ნიჭიც არის აი ყველაფერი ერთად არის ერთმანეთთან არის დაკავშირებული და ის ერგო ჩემთვის ასოცირდება როგორც მისტიური ადამიანი ყოველთვის ესე რა და ასეთივე იყო ეს ისტორია ჩემი ისტორია რა ცოტა მისტიური და ცოტა ესეთი რა ჯადოსნური ეხა აქ ამ ფოტოზე აი აქ ვარ ვიმყოფები პარიზში და ძალიან მიყვარს ეს ფოტო. ეს არის პიკასოს გამოფენა მონტე-კარლოში ვიყავი და მის გამოფენა ვნახები ესეთი ბედნიერება მხვაწილად საოცარი გამოფენა იყო პიკასოსი საოცარი ნამუშევრებით და ერთი დარბაზი იყო განსაკუთრებულად საინტერესო იყო ფოტოები. პიკასოს მიერ გადაღებული კი არა, პიკასოს ფოტოები იყო სულ და ეს კაცი იყო სულ სხვადასხვანაირი და ბოლოში როცა გადიოდი, ისეთი ფოტო იყო, რომ აი რაღაც მომენტში გეგონებოდა, რომ ცოცხალი არის რა ეს პიკასო, გია ეს ძალა პირდაპირ, ეს მაგნიტი და ძალა მოდიოდა. აი აქ ცოტა ისეთი მოდუნებული ფოტოა და ის ფოტო იყო რაღაც მაგიური აბსოლუტურად, წეღან მისტიკაზე რო ვილაპარაკეთ, აი ნამდვილად ცოცხალი გეგონებოდა. აი ესეთი საინტერესო ფოტოა. ეს პარიზ ტეხას ფილმი არის, სადაც ნასტასია კინსკის ახალგაზრდა და ეს პარიზში ნახე ეს კინო და ეს ბუკლეტი წამოვიღე. ეს ჩემი ნახატი გახლავთ ნიუ-იორკის ერთ-ერთ კაფეში დავხატე და რატო დავხატე? თვითონ კაფე იყო ისეთი, ვისაც სურვილი ქონდა, იქ იდო პასტელები და იდო აი ისეთი რაღაც მასალა, რომ რაზედაც შეგეძლო დაგეხატა და მე ეშლებოდა ადვილად რა. და ის რადგანაც მე როდესღაც ეს წაიშლებოდა და მე გადაუღე სურათი, რომ ჩემთვის ამახსოვროდ ქონოდა ეს. იქ ზედა ფოტოში სამპოლ დელვანსი არის ესეთი ქალაქი, ძალიან პატარა საფრანგეთში, სამხრეთის სამხრეთ საფრანგეთში სასწაული სანაპიროა, ი ნიცა, კანე და მონტე-კარლო სადაც არის, იქვე არის ეს სამპოლ დელვანსი.
ძალიან ლამაზი და ესეთი ბევრი მაქვს რა თქმა უნდა ფოტოები რა კარგია რომ ფიქსირდება ამ ფოტოებზე და იხსენებ უამრავ რაღაცას საინტერესოს და ეს ქალბატონმა ნანი მაჩუკა თავის ალბომი და სათუთათ ვინახავ თავის წარწერებს ძალიან დიდ პატივს ვცემ მე პირადად აი ჩემ თავზე მაგ გამოცდილი როცა გამოფენი და გამოვდივარ და მithumetes კარგი ხატვის გამოფენი აი როგორც ბატარეკა ისე ვივსები აი ვივსები რაღაცნაირად აი გიჟდები ამიტომ გიჟდები სახელოსნოებზე აი ამ გარემოზე სადაც ეს ტრი აი პირდაპირ ტრიალებს ეს აი შემოქმედებითი რაღაცნაირი ჰაერი აურა და ამით ვივსები რა ძალიან მაინტერესებს ხომი რეპეტიციები. შეიძლება ხა კონცერტია რა თქმა უნდა, მაგრამ აი ეს შავი სამუშაო, ეს შიგნით რა ხდება, აი ეს რაღაცა ძალიან მიზიდავს ყოველთვის ასევე ეს პროცესი შემოქმედებითი თქვათ თეატრში, ან კინოში. არა მარტო უკვე პროდუქტი მზა, რომელიც უკვე სხვა რამეა და იმას თავის ხიბლი აქვს და თავის დანიშნულება, მაგრამ აი სამუშაო პროცესები მაგიზებს გიჟდები და ძალიან საინტერესოა და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს აკეთილშობილებს ადამიანს და უფრო კეთილს ხდის, უფრო ინტერესიანს. ეხა გამონაკლისები ყველაფერში არსებობს, მაგრამ ეხა ფაქტია, მე ჩემი დიდი ბებია ანასტასია ფირსალაძე, რომელიც იყო პიანისტური სკოლის ფუძემდებელი, საქართველოში პეტერბურგის კონსერვატორია დაამთავრა და დიდი მუსიკოსი იყო, გაზარდა ძალიან ბევრი სახელოვანი და დიდი მუსიკოსი თავის ცხოვრებაში. და მინდა მისი სიტყვები გავიმეორო, რომ იგი ამბობდა, რომ ადამიანს, რომელსაც მუსიკა არ უყვარს, ის არაფრით არ შეიძლება იყოს კარგი ადამიანი. განსაკუთრებით მეყვარს ზაფხულში, აქ ძალიან ადრე ადგომა და ადრე გამოსვლა და ყავის დალევა, იმიტომ რომ აბსოლუტური სიჩუმეა, ჰაერის უსხვანაირია, ჯერ კიდევ გრილა დილას ადრე და ეს ჩვენი ხე, რომელიც ეზოში არის ჩვენი, აი პირდაპირ მხსნელია ზაფხულში ყოველთვის ამ ხის გამო, ამ რამდენიმე ხის უფრო სწორედ გამო, სულ ნიავი უბერავს და რაღაცნაირად ესეთი სარიგძნობა სიცხე ამ აივანზე. და საერთოდ ძალიან მიყვარს ბუნება და სიმწვანე და ეს სილამაზეები ძალიან ახალისებს და მახარებს. მეტყობა დაკარგულია რა ფაქტია ეს მასალა და რა წარმოვიდგენდი რომ ხა არ შევიდო და იმის გამო რომ ჯვარი იყო ამას თურმე სერჟიკაც ვერ წარმოიდგენდა მაგრამ ნუ ყველაფერი ხდება და ესე მოხდა რომ ეს არც ცალი თვალითაც არ შემიხედავს თუმცა აი ძალიან მაინტერესებს როგორ დაუფრინო და როგორ იყო ეს კადრი თუნდაც როგორ ვიყავი როგორ გამოვედი იმაში რა ქვია ძალიან საინტერესოა პარალელურად რა თქმა უნდა იურა იღებდა სურათებს, ფოტოებს, მეჩითობი და რაღაც სურათები არსებობს, მაგრამ მე პირადად არაფერი არ შემჩა, რაუდად დასანანია. ბატონო სერგო, მე ხა ვერ მივცე ჩვენთავს უფრება, რომ სერჟი კანსერგო დაგიძახოთ. იმიტომ რომ ჩვენი მაშინდელი ესეთი მოკლე კონტაქტის მერე ბატონი სერგო იყავით და ეხაც ესე დარჩით და ესეთი მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის რომ იმ მომენტში ესეთი საჩუქარი გამიკეთეთ და ესეთი ფერბერკი მომიწვეთ იმ დღეს და ეს დაუვიწყარიყო ჩემთვის არის და ჩემგან მინდა აი დიდი სინანულით ვთქვა, რომ ვერაფრით ვერ გადამილახავს მაშინ ეს ჩემი რაღაც მორიდების და სიმორცხვის რაღაც ბარიერი. მიუხედავად ძალიან დიდი სურვილისა ჩემი მხრიდან, რომ თქვენთან რაღაც უფრო ისეთი კონტაქტი მქონოდა და რაღაცა უფრო დამეგობრებული ყავით და ეს პრობლემა თქვენთვის არ იყო ნებისმიერი ასაკის მეგობრები გყავდათ და არც არის ეს გასაკვირი.
და მე სიამოვნებით ვიმოგობრებდი და ალბათ უნდა გადამელახა თავის დროზე ეს ჩემი რაღაცა მორიდება და უფრო რაღაცა რამდენჯერ მე მაინც ვიზიტით უნდა მოვსულიყავი თქვენთან და ეს რადგანაც მითუმეტეს თქვენგან ვიგზენი მეერეც უკვე კინო გადაღების მეერეც ვიგზენი რაღაცა ესეთი პატარა ნიშანი და რაღაც მესეჯი ასე ვთქვათ ახლა როგორც ამბობ ну расизм а ესეთია ცხოვრება სელავი რო ამობენ და ყოველთვის ახსო ხართ თბილის იმ ნახთ თბილის და ეხსომებით რასაკვირველია ძალიან გაფასებენ ის ადამიანები ვინც ვისაც ესმით თქვენი ყადრი და თქვენი ფასი და იმედია რომ თბილისის შემდგომ ისეთი გახდება რომ ძალიან ბევრი და გაფასებთ კიდე უფრო. სასურველი იყო რომ ეს ცხოვრებაში უფრო მეტად მომხდარიყო და ცხოვრებაშიც ადამიანი ყოფილიყო დაფასებული ესეთი ადამიანი როგორც თქვენი ყავით და არ არის დამბაწყნარებელი სიტყვები როს ბევრი სხვაც არის ესეთი დაუფასებელი, მაგრამ მაინც ნუ თქვენ ერთი არ ხართ ესეთი დაუფასებელი, მაგრამ იმედია, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ხალხი მიხვდება ნელ-ნელა. ვინ არის? მადლობა ყველაფრისთვის. That's all. Tavam Tavari.